რა ფასეულობებს ასწავლით თქვენ შვილებს და რა ღირებულებაა თქვენ ოჯახში უმთავრესი? ღირსება. მე ვფიქრობ, რომ სულ ეს მაინტერესებდა განსაკუთრებით სპორტიდან, რომ მედალს ორი მხარე აქვს და ის პირველი არის ეს რაც ახატე რომელიც შეჯერდა, მეორე ყოველთვის წერია ხოლმე საერთაშორისო იმ ფედერაციისა და იმ ფედერაციის მე ვამბობ, რომ არის ღირსება. იმიტომ რომ შეიძლება ბევრ რაღაცას მიაღწიო. რაღაცი შეიძლება შიშით გააკეთო, შეიძლება დიდი შრომით მიიღო, შეიძლება ტალანტი იყო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადამიანებთან არ უნდა იყო რაღაცა აი ცოდვის იმეებში, ამ პარტავანი, ამბიციური და პატარ-პატარის ვარსკვლავური ყველას უნდა ქონდეს. მაგრამ ღირსება ბევრია, რომელმაც ვერ შეინარჩუნა ის ფასეულობა, რასაც შენ ეძახი. ერთგულება, რა თქმა უნდა, ქვეყნისა და შენი ტრადიციების მიმართ და ღირსება, რომელიც არის ალბათ ყველაზე კი არა, ჩვენს ერთ-ერთ წერს ქონდა შტიკნოჟზე ჰიტლერის დროსაც კი, ჩემი ერთგულება, ჩემი ღირსება.